სკოლაში ყველაზე უსარგებლო რა გისწავლია? ეს არის, რა ქვია, ბავშვის ცემა, გალახვა და ასე შემდეგ. მაგას სკოლაში ასწავლიან? ჩემო მასწავლებელი იძახდა ხოლმე, რომ არავინ არ უნდა გალახო და თუ ვინც გასალახიაო, იმას ეგ უნდა გალახო. ანუ დაიცა დავიბენი, ან მე გეკითხები, რომ ყველაზე უსარგებლო რა უსწავლებია ჩვენთვის? აი ხა ეგ სასარგებლოა, რომ არავინ არ უნდა ვცემოთ. ეგ კარგია. უსარგებლო აი რაც არ გამოგადგება, რაც არ გამოგადგება ცხოვრებაში. რუსული. რუსული? რუსული. ფიზიკა? რაში გამოვიყენებთ აი ფიზიკას? ეს არის, რა ქვია, ფიზიკას იმაში გამოვიყენებთ, თუ როგორ განვითარდეთ და ანუ გვასწავლის იმას, რომ სულ ის არის, რა ქვია, ანუ ცუდი არაფერი არ უნდა გააკეთო და ანუ როგორ ჯანსაღდება ყველაფერი რა, რასაც ქვია. აჰა, შენ ბუსკვერტს ხიმიდი გახსენე და კომენტარებში დაწერეთ, რა უსწავლებიათ სკოლაში ყველაზე უსარგებლო თქვენთვის. ლაბუბუ. ესეთი საყვარელი ლაბუბუ ამოუვიდა.